Gamoșeba sutsxvet tenmiğebuli axali ambebit ganobzot Kharkovis tsikhidan Yulia Timoshenkos gakteva igegmeba sensatsiuri informatsias ukrainuli gazeti Sivodni arselebs. Gamotsemis versiit ekspremieri Rusetshi vertrenit unda gaiktses informatsias tsikhis administratsia arflobs tanamdebobis porotat gamoqenebis raldebit sasamartlon Timoshenkos 7 tslit tavisuflebis axkveta miusaja. Საბერძნეთის პრემიერ-მინისტრი მსოფლიოს სასიამოვნოდ გაოცებას გეგმავს. ანტონი სამარის 2014 წელს ეკონომიკის რდასელოდება პრემიერ-მინისტრმა პირობა დადო, ქვეყანაში რეფორმები გატარდება და 2 წელიწადში საბერძნეთი აღმავლობის პერიოდს დაუბრუნდება. მომავალ 4 წელიწადში კი უმუშევრობა 23-დან 10%-ამდე შემცირდება. Am zis bolos, când dau iscaps recesii și ce repas dau rieta, tot hoții slis, da s-ați scris din șeuzlet economic și sahtinas. Da am scris pentru că s-a bărit în șeuzli, e gauț, s-a megobrebi. Moți n-au de gebi, da s-a cutari tauitski. Indoeci etnicuri, dar religiuri, nu dacă zeșeta că pe Big Zel de Bakwer nici stilul etnațul și mâncutari tau, dar cum e bișe de gadot stau riadamiani, da e rupa de asobit aici. Asta mișta, ci s-a gândit că vom reuba, gamuț ha de boli opțial urma, New Delhi, region și Charigada de Israela. Bodos etnicuri ჯგუფსა და მუსლიმანებს შორის შეტაკების შედეგად პოლიცია იძულებული გახდა რეგიონში კონტროლი იარაღი ძალით დაემყარებინა. Ეთნიკურ და რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირების გამო ასამი შტატში 500-ზე მეტი სოფელია გადამწვარი. 10000-ზე მეტი ადამიანი იძულებული გახდა რეგიონიდან გაქცეულიყო. ნიჟბიანები დავინახეთ, რომლებიც ჩვენსკენ მოდიოდნენ, იძულებული გავხდი გაქცეულიყავი. Დაპირისპირების შემდეგ რეგიონში შეიარაღებული ძალების დანაყოფები შევიდა. ქუჩებში მოძრაობს სამხედრო პატრული. გადაადგილდება მძიმე ტექნიკაც. Când stilul situației მოგვარებას, წესრიგის დასამყარებლად ცეცხლის გახსნის ბრძანება გავეცი. Ჩვენ ვიღებთ მთლიან პასუხისმგებლობას მოსახლეობამ, რომ შვება იგრძნოს. Პანიკის გამო ძალიან ბევრმა ადამიანმა სახლები დატოვა. Ჩვენ გავაგზავნეთ 29 პოლიციელი. Გუშინ გაგზავნილიყო 14. Გარდა ამისა, იქ არიან სამხედროებიც. ვესაუბრე როგორც ბოდოს მკვიდრებს, ასევე მუსლიმებსაც. Ჩვენ გვინდა სტაბილურობა, მე მათ ვუთხარი, რომ ყველაფერს ვიღონებთ, რაც საჭიროა. Indoeții ჩრდილოეთში 200-ზე მეტი ეთნიკური ჯგუფი ცხოვრობს. Მათი ნაწილი 1957 წლის შემდეგ დამოუკიდებლობისთვის იბრძვის. Ორი ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე დაიჭრა პაკისტანში ნატოს სატვირთო ავტომობილებზე მომხდარი თავდასხმის შედეგად. ქვეყნის ჩრდილოეთში ნატოს კოლონას 12 მოტოციკლეტისტი თავს დაესხა. მომხდართან დაკავშირებით პასუხისმგებლობა არც ერთ დაჯგუფებას არ აუღია. ნატოსა და პაკისტანის ხელისუფლებას შორის მიღწეული შეთანხმების შემდეგ ივლისის დასაწყისში ISAF-ის ძალებისთვის სატრანზიტო დერეფანი გაიხსნა, რომელიც 7 თვის განმავლობაში ჩაკეტილი იყო. საზღვრის გახსნის შემდეგ თალიბანი ალიანს ტერაქტების მოწყობით დაემუქრა. During negotiations, the Pakistani side was for every container. სამხრეთ ჩინეთის ზღვის სადავო კუნძულ იონგსინზე კი პეკინმა საზეიმოდ დაარსა ქალაქი სახელწოდებით სანშა. Აირჩიეს მერი სანშას დასთავად ჩამოყალიბდა სამხედრო გარნიზონი სადავო კუნძულზე ქალაქის დაარსებას ჩინური მედია კომუნისტური პარტიის ბრძნულ გადაწყვეტილებას უწოდებს. კუნძულზე სრული კონტროლი პეკინმა 1974 წელს ვიეტნამის დამარცხებით დაამყარა, ბოლო პერიოდში პეკინს ფხენიანსა და მანილას შორის კვლავ საკმაოდ გართულ და ურთიერთობების სამხრეთ ჩინეთის ზღვაში ნავთობით მდიდარი კუნძულების გამო. პარალელურად პეკინმა უახლესი ვერტფრენების დემონსტრირება მოაწყო, რაც მედიის ცნობით კუნძულების დასაცავად სჭირდება. სამხედროები ჯერჯერობით არ ახმაურებენ უახლესი საფრენი აპარატები. განთავსების ადგილს ექსპერტების აზრით ჩინური Z10 მსოფლიოში ყველაზე თანამედროვეა. ქალაქ სანშას დაარსება ჩინეთის კომუნისტური პარტიისა და სახელმწიფო საბჭოს ბრძნული გადაწყვეტილებაა. ქალაქი ეროვნულ სუვერენიტეტსა და უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. გააძლიერებს ეროვნული რესურსების დაცვას და სამხრეთ ჩინეთის ზღვის განვითარებას.